მშვიდობის. გამარჯობათ ხალხო. 5 6 დაიწყო ხალხო, როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? როგორ ბრძანდებით? ეს ჩანს. მეთქი თმა თუდად გქონდა. რამდენი კარგად აქვს. ეს ჩანს, ეს იმას აშვებო. აი ეს იქენი? ეგრე ხოვლი რო გაქვს ეგრე შვება. მე რა ვიცი. ჩემო ძვირფასებო, როგორ ახართ? ეს არის რა ქვია, დაიცა რა უნდა ვთქვა? აი რომ მოგწერა იმ გოგომ. ხო, შენზე არ მithქვია ეგ რაც გუშინ თქვი. ის არის, ის ვნახე ის კომენტარი გამეციდა კიდეც. სიცილის სმაილები ხო დავწერე. ხო და არა, შენზე არ ვიღაც უნორმალურო რო შემოვიდა, ის არის რა ქვია, დღესაც არის შემოსული, მაგრამ მაგას უკვე გავატარებ. არ მაინტერესებს საერთოდ. ვიღაცა ერთუჯრედიანი. არა, ჩემო ლამაზო, არა, შენთვის არ მithქვია. შენზე არ მithქვია. შენზე პირიქით, ჩვენ არასოდეს არ გითქვია ცუდი, რა სისულე. არ მithქვია შენზე, ის არის რა ქვია, ვიღაც უნორმალუროზე ვთქვი, 4 შეჭავაო ხალხნო, 4-ო. 4 ისაო რა ქვია, შაურვაო. თვალებში თუ ზამეკანი აქვს, მაგას ვერ ხვდები. ალბათ აქვს. არა კაცო, რა 4. და კითხვა თუ არ იცის, ისწავლოს ურჩევნია. ხო, თუ ჯერედიან შენზე არ გითქვია, ჩემო თბილო ადამიანო და ტკბილო და უღრმესი მადლობა რომ თვალი ამეწვა. და დიდი ხნის გამომწერი ხართ. უღრმესი მადლობა, გაიხარეთ, გამრავდით. თქვენზე არ გითქვიათ, ჩემო ლამაზო. დღეს ის გვაქვს რა ქვია, კითხვები გვაქვს ხალხო. ის არის დღე ქვემოთაც მოგწერა გიორგი შენ პასუხზე. რომ არა, იქ კი მოგწერე იმაზე. კომენტარზე, ალბათ ნახავდი. და შენ კომენტარზე ეს ეხლა ეს გრძელი კომენტარი იყო და სრულ კომენტარი ტარი რო წავიკითხო, ძალიან დიდი ვიდეო გამოვა მერე. და მოდით კითხვებს დაუთმოთ ის არა ქვია. არა, დედა წაიკითხე თუ არა, სრულად არ დამისკრინია, იმიტომ რომ დიდია ძალიან. კომენტარები არის? კომენტარი ზემოდანაც წერია რაღაცეები ამის ზემოდანაც წერია, მაგრამ არა, კითხვები არა. რა, კაი. კითხვებს დაუთმობ იმას რა ქვია ვიდეოს. ჯობია. მოგესალმებით. მოგესალმები. უღრმესი კითხვა გვაქვს. მადლობა რომ კომენტარებს გვაძლევთ. მაშვებით. ძალიან კარგი ადამიანები ხართ, ვიყვარხართ, ვიც ადეკვატური ხართ. ხო, ხართ. მე თქვენზე არ სმაილები ვიც დაგისვა გიორგიმ წინა ვიდეოზე, გაეცინა უბრალოდ, რა სისულელი არ არის. თქვენზე არასოდეს არაფერს არ ვიტყვი. არაფერი არ მithქვია. ჩვენ ნორმალური რჩევას რა თქმა უნდა, პასუხს მართლა ერთ-ერთმაც დაწერა, ის არის რა ქვია. მართლა ისე იძახიან ეს ხალხი, ზოგი ისე იძახის, რომ გეგონება ყოველდღე ჯანსაღად იკვებოდნენ და ჯანსაღ საჭმელს ჭამდნენ. ხო, კი. მართლა ტვინი წაიღეს, რა დავიღალე უკვე. მართლა ტვინი წაიღეს, ისეთი მაგალითად, ისე ურჩევენ სხვას და ისე ლაპარაკობენ სხვაზე, რომ გეგონება თვითონ ჯანსაღად ჭამდნენ. ისე დაუწერენ. ჯანსაღი კვება რა არის ხალხო იცი? ტკბილი ვაფშე სულ ამოღებული უნდა ქონდეს. ის ჯანსაღი. ტკბილიც პურიც უნდა ამოღებული ქონდეს. საერთოდ შაურმები და მაურმები უნდა დაივიწყო. ხო. და უნდა ჭამო მარტო იმისავით რა ქვია. ბოსტნეული და ნორმალური კვება. ხო, ნორმალური კვებით. ის კი არა რომ 24 საათი გეგონება თვითონ ჯანსაღად მიითმევდნენ. მართალია გეთანხმები, ჩემო კარგო რაც დაწერე. გეთანხმები. ძალიან ტვინი წაიღეს უკვე. პირველი კითხვა, ეხლა კითხვებზე გადავალ. პირველი კითხვა, სადაც დაგისვენია ყველაზე მეტად, რომელი ადგილი მოგწონს და სად გინდა ყველაზე მეტად რო წაღვიდეო? სად გისვენია ყველაზე მეტად, ე? ყველაზე ხშირად რაჭაში დავდიოდი ხოლმე. რაჭაში დაგვსვენე. ხო. და სად მინდა რომ წავიდე ყველაზე მეტად? ამჟამად. რა ვიცი სადმე მთაში. აი ბათუმშიც ნამყოფი ვარ, მაგრამ სხვა ჩემი არ არის. რაღაცნაირად ცუდად ხვდები ხოლმე სხვაზე. არა, ბათუმშიც განა არ წავარ და რაღაცა მომიცი გიორგი. ბალიში რა რაღაცა. ქალაქი ვითარდება და ვითარდება, რა თქმა უნდა, ეგ კარგია. რა თქმა უნდა, ეხლა რა თქმა უნდა, რომ ვითარდება და კეთდება ყველაფერი, კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ზღვა ჩემი არ არის. უბრალოდ ზღვაზე ვერ ვგრძნობ კარგად თავს. და რა ვიცი. ხო, რა ვიცი. ვის როგორ ეხლა რა, ზოგს მთა მოწონს, ზოგს ზღვა მოწონს. მთა ყველაზე კარგია. მეორე კითხვა, შენი საოცნებო ავტომობილი რომელია? BMW M5. ყველაზე მეტად ეგ მოწონს. BMW? ხო, BMW M5. ძველი? არა, კაცო. რა ძველი M5 მომწონს. აა, ახალი გამოშვება. ზოგადად M5 მომწონს. ძველიც და ახალიც. არა, უბრალოდ რომელ მანქანას იყოლიებდი შენ, თქვათ, გიორგი. მაგას გასთქვა, რას ვიძახი? აა, ეგ პასუხი იყო? ხო. ო, ეგ კომენტარი იყო, თვალი მიშტერდება ხალხო. მესამე. შენი ბავშვობის საყვარელი მულტფილმი, მოიცადეთ ერთი წუთით. რომელს გამოვარჩევდი. გინდა ქართული იყოს, გინდა უცხოურიო. ჩემი ბავშვობის ყველაზე საყვარელი მულტფილმი არის ლუი, ალბათ გეცოდინებათ, უცხოური მულტფილმი კი არ, მულტსერიალია უფრო სწორად ეგ. კიდევ ლუის ცხოვრება ალბათ გეცოდინებათ. კიდევ არის ტომი და ჯერი. ტომი და ჯერის დღესაც უყურებ. ლუისაც. და ბავშვები 402 ოთახიდან იყო მულტსერიალი კიდე, ჩემს ბავშვობაში გადიოდა. ეგეც კარგია, რა თქმა უნდა, ეგეც მომწონს. და ის გადიოდა კიდე რა ერქვა დამავიწყდა. ქართულ მულტფილმებსაც უყურებ და გიორგი. ვაი მე რა ერქვა დამავიწყდა იმას. ოღმერთო. ტიმონი და პომბა გადიოდა კიდე, მაგასაც უყურებდი და იმას. რობოტა და რობოტუნები რო იყო ეგ მაგას კიდევ. და ეგ მულტსერიალები და მულტფილმს რაც შეეხება, ბევრი მულტფილმია ჩემი საყვარელი მულტფილმი ბავშვობაშიც და ეხლაც სიამოვნებით უყურებ და ქართული მულტფილმებიდან ბევრი მომწონს. ქართულ მულტფილმებსაც უყურებდი, რა თქმა უნდა. ტრობა გიყურებია, ხო? კი. ტრობა, ჩქთაქორწილი, ისა რა ქვია? ის კიდე რა იყო? აუ, ბევრებია და ეხლა ვაიმე მე რა ქვია? თაგვები რო რა ქვია დამავიწყდა? რა თაგვები? და შენ რუსულ მულტფილმს არ უყურებდი? კატა და თაგვები რო არიან? ლეოპოლდი. ლეოპოლდს უყურებდი, ხო კიდე. ლეოპოლდს და იმას რა ქვია? გელი და კურდღელი რო რა ქვია? ხო, ჩხიხთაქორწილი და ისა. რაც გინახავს ვეღარ ნახავ. ე მაგის მსგავსია ისა. მულტფილმი, ხო. ვაიმე. წუნა და წრუწუნა ხალხნო. მე რაც გინახავთ ვეღარ ნახავ, კინოზე წავედი. ეგ მაგის მსგავსია მე ისა. კინოზე წავედი. მაგის მიხედვით არის გადაღებული. ხო, კი, ვიცი. და იმას უყურებდი კიდე რუსულ მულტფილმს. აუ რა ქვია დამავიწყდა. კატა კი არა, ის რო არის. გელი და კურდღელი რო რა ქვია დამავიწყდა ხალხო. ნუ პაგაძი, აბა დავაცადე. ო, ნუ პაგაძი. კიდე ბევრი მულტფილმია, რუსულიც რა თქმა უნდა, ბევრი მულტფილმია და სახელები ზუსტად აღარ მახსოვს. ბავშვობაში რასაც უყურებდი ხოლმე. აი მე ახლა მე. ხო, მერე მიდი კიდე. ხო. რა ვიცი. ცოტა გავავრცელოთ გიორგი ეგ კითხვები რაღაცა მოვთქვათ. რომ კითხვებში მეოთხე კითხვა. შენი საყვარელი ფილმი და სერიალი, ესეც ქართულიც და უცხოურიც რო გვითხრა. ჩემი საყვარელი ფილმები ბევრია ხალხნო, ბევრია. ბევრი ფილმი მიყვარს. ძველიც და რა თქმა უნდა ახალიც. სერიალს რაც შეეხება, ქართულ სერიალს მხოლოდ ერთს მაქვს, ერთს უყურებდი და ეს არის შუა ქალაქში, ქართულ სერიალებს არ უყურებ. იცი რა არის? მაგალითად ის ხო გიყურებია რა და რო იყო, რა ქვია, პირველი სეზონი რა კარგი იყო ისა. ჩემი ცოლის დაქალების სულ თავიდან რა კარგი იყო და ბოლოში უკვე ვეღარ დაუდე გული. ხო, მაგასაც უყურებდი. მაგასაც უყურებდი თავიდან. ხო. მოგეწონა. და ბოლოს კიდე იმას აქნეს რა ქვია. ძალიან რაღაცნაირი უაზრობა გახდა. ხო, ბოლოში. აი მე ხალხოს მაგას თავი დავანებოთ რა მაგრად ცხელა. მიდი გიორგი კიდე. ხო. უცხოურ სერიალებს რაც შეეხება. კიდევ მომწონს, მეგობრები მომწონს, სხვათა შორის გირჩევთ რომ უყუროთ, ვინცაც დაყურები არა გაქვთ, იმიტომ რომ შუაქალაქი არის მაგის ანალოგი. კიდე ბევრია რა. ისა თურქული სერიალი და რომელი გიყვარს ჩუქური? ჩუქური მიყვარს ყველაზე მეტად თურქული სერიალებიდან ხალხო რა გავაკეთო. ჩუქური მომწონს ყველაზე მეტად. ჩუქური მართლა. აი 4 სეზონი ხო არის და 4-ვე სეზონს უყურე. ჩუქური მეც მიყვარს. მე იცი როგორი ფილმები მიყვარს ხალხო. აი მიდი დაიტენებოდა და მიეცი ბებოს ის ტელეფონი, მიდი. გაიღებს თუ ის არის რა ქვია. თუ უნდა. ხო და ისა. ხო, რა მინდოდა თქმა კიდე. რა ვიცი, ბევრი სერიალები მომწონს უცხოურიც. და ქართულიც რა თქმა უნდა. ქართული სერიალებს დიდად არ უყურებ. კინოები, ქართული ძველი ფილმები მოგწონს? ყველა არა, რამდენიმე. რომელი ფილმები მოგწონს თქვათ ძველი? შერეკილები მიყვარს ყველაზე მეტად. ის მიყვარს. რა ქვია, ღმერთო, შეგაცო თვალებზე. ისა, რა ქვია? უდიპლომო სასიზო. მანდა უდიპლომო სასიზო, ხო. ხო და რა ვიცი. ღმერთო შეგაცო. ღმერთო, შენ გეყოფა. თვალს რო ჩაუპაჭუნებ. აი მე როგორ გავარდება გარეთ. მანდარინზე. რა მანდარინი ხო რო ამოხტება ი ბიჭი. ის ბიჭი რო ამოხტება ზევოთ. და სავსე იყო და ხო, სავსე იყო და სადაც წავიდაო. უშევჭამდი მანდარინს. ახლა ვერ გიყვარდა მანდარინი ერთხელ. ვაიმე ხალხო ერთხელ მანდარინმა მომწამლა. მომწამლა და იმას აქნა რა ქვია. აღარ ვჭამდი. მე სიკვდილებული იყავი რა. ვაიმე როგორ ცუდად ვიყავი ხალხო. იმ დღეს ზუსტად ვიყავით სტუმრად ხალხო. ახალი წელი ხო იყო? სტუმრად ვიყავით. რა მომივიდა რა დამემართა. ყველა მჭამა ის მანდარინი და მე მან რატომ მომწამლა ვერ გავიგე. ლუდი საა იყო ამ ახალ წელზე, ძველით ახალ წელს ხალხო. ლუდი, ის ლუდი მე რომ მოვიტანე, ყველამ დალია. ყველამ დავლიეთ, ხო? ვინც სუფრაზე ვიყავით. მე მომწამლა მაინც და მაინც. ვაიმე როგორ ცუდად ვიყავი. რამხელა იყო უხვილები. ხო და მაინც და მაინც მე მომწამლა, მე მეტაკა მაინც და მაინც. რა დამემართა და რა მოხდა არ ვიცი. მეხუთე კითხვაზე გადავალ ახლა. ვიდეო თამაშებს თუ თამაშობ და რომლები მოგწონს ყველაზე მეტად? ვიდეო თამაშებს არ ვთამაშობ ხალხო, არ ვთამაშობ. რატომღაც თამაშები ჩემი არ არის. არ მიყვარს, რატომღაც არ მიზიდავს, მაგრამ თუმცა ბავშვობაში სანამ კომპიუტერი გამეფუჭდებოდა, თამაშობდი იმას, რა ქვია. თამაშობდი ფერმას? არა. ბაბიჯი ისა. იმას. მანქანებზე რო იყო და მანქანები რო იყო ხოლმე და რა ერქვა დამავიწყდა, რა ქვია. ვაიმე, GTA Vice City-ს ვთამაშობდი თუ Vice City თუ რაღაცა ერქვა. მაგას ვთამაშობდი. ხო. კიდე. ხო და ასე რა ვიცი. მეხუთე კითხვა იყო ბოლო. კიდე ბევრი მითამაშია. Counter-ს ვთამაშობდი ხოლმე კიდე. რაღაცა სათამაში იყო კიდე იმასაც ვთამაშობდი. ახლა ელემენტარული ბავშვობაში ბევრ რაღაცას იმას ქე, მაგრამ დიდობაში იმდენად არ იზიდავს გიორგი თამაში. დაში კარტიც არ უყვარს კი. აიმე. ვერც კარტიც არ მიყვარს. დომინოც არ მიყვარს, რო აჩხალკული მეყურმე და ის რაღაცა როა, რო გადაშლია. რა ქვია იმ თამაშს დამავიწყდა. ეგეც არ მიყვარს. ეგეთი თამაშები არ უყვარს. აი მე როგორ მე არ მიყვარს ეგეთი თამაშები, არ ვიცი. არ ვიცი. რატო მით უმეტეს კარტი, ხო? თუმცა მეც მითამაშია რა თქმა უნდა, მაგრამ არ მიყვარს. აი კაზინოში რაღაცებს ჩადებენ, ისიც არ უყვარს. როდისმე გაგკეთებიე ეგა? ესინი რო არა ქვია, ვითომ ფეხბურთზე რო დადებენ ხოლმე. ჯერ ხო ფეხბურთის და იმის გაგებაში არა ვარ სპორტის და მერე კიდე იქ. ეგ ისინი არ მიყვარს. ტყუილა ფულს ხრენ. და ისინი რო კიდე რა ქვია, ისინი რო უნდა დასვა. 3 7-იანი რო უნდა დასვა, რა ქვია, დამავიწყდა. სლოტები თუ რაღაცა რო არის, არც ეგ არ მიყვარს. ბევრი რამე არ იზიდავს გიორგის, აი ესე აზარტული რაღაცები არ იზიდავს. დაჟე მანქანის ესე სტრაფი სიარულიც არ იზიდავს. არა ხო? არ უყვარს აი. ჰაუ! რა მაჩო? რა თქვი? გახედე, აბა რა უნდა? ხო და რას ვამბობდი ხალხს, ნუ რაღაცას ვამბობდი და მავიწყდა. ხო, თამაშები არ მიყვარს. თამაშები არ მიყვარს, ვიდეო თამაშებიც არ მიზიდავს. არც კაზინოები უზიდავს. არც აი მანქანებზე ვლაპარაკობთ, სიჩქარე არ მიყვარს. სისწრაფე არ მიყვარს. კი, ახლა BMW უყვარს. BMW-ს ის უყვარს. არა, მანქანები ზოგადად ჩემი საყვარელი სფეროა. არა, მაგრამ უბრალოდ სიჩქარე არ მიყვარს. სიჩქარე არ მიყვარს სისწრაფე. სისწრაფე არ უყვარს. აი რო ვთქვა რომ იცი რა არის ხალხო, სისწრაფეს არაფერი მოაქვს კარგი. სიმართლე რო ვთქვა. ჯერ ისე ნორმალურად დადიხარ და ვიღაცა გამოგიხდება. ვიღაცა უაზრო გამოგიხდება და კიდე ეხლა შენ სწრაფად წახვიდე, არაფერი მოაქვს კარგი. კი, ნამდვილად. შეიძლება ვინმეს დაეჯახო კიდეც. იმას აქნა რა ქვია, ზედ გადაუვარო. კი. კიდე ემას აქნა რა ქვია, ან შენ დაეჯახო რაღაცას და ემას აქნა შენ თვითონ დაგემართოს რაღაცა. რამდენი იმას აქნა ვთქვი დღეს? დაითვალეთ ხალხო. ალბათ ეწყინა იმ ადამიანს იმას ეგონა რომ ცუდად ვთქვით იმას. ხო, ეწყინა, მაგრამ შენზე არ მithქვია. არ მithქვია შენ. ის გაქვს რა ქვია შენი ზე ის რა ქვია, თქვათ, თქმა რომ შენ გგონია რომ შენზე ვთქვით. აი გიხდით მადლობას, აი საჯაროდ მადლობას ბოდიშს გიხდით. მოუხადე დედი შენს. ბოდიშს გიხდი თუ შენ თავზე მიიღე. შენზე არ მithქვავს ნამდვილად. და იცი რა არის ხალხო? იცი პირდაპირ რადაც შენ გეუბნები. ეგეთ რაღაცეებს ვისეც ვამბობ, ის ყველაზე მეტად უნდა მიხვდეს. კი, ახლა არა, ცუდად არა, ის დაბლოკა ვინც იყო. დაბლოკე ის ვიღაცა უკუღმართი. ხო, ნამდვილად არ შეიძლება. და აი ბოდიშს გიხდით თუ აი საჯაროდ გიხდით ბოდიშს, რომ ნამდვილად შენზე არ გვითქვია და შენ ცუდად გაიგე ჩვენი ნათქვამი ნამდვილად, მაგრამ აი ბოდიშს გიხდით. კიდევ აი საჯაროდ გიხდით ბოდიშს. და შენზე არ გვითქვია ჩემო თბილო ადამიანო, ტკბილო ადამიანო, ჩვენ ვხედავთ ვინ როგორ წერს, ვინ რანაირად აკეთებს, ვინ როგორ წერს იმას. დაწერილსაც გააჩნია ყველა სხვადასხვანაირად. ის არის მერე რომ დაწერენ და ტონი რო ეტყობა დაწერილს, ის არის. ხო, ტონზეც არის, კი. ტონის ეტყობა, დაწერილსაც კი ტონი ეტყობა. რა ტონით წერს და რა მოტივით წერს. კი, და ეგ არის სისულელე. ახლა რაღაცა რომ დომებოდეს გიორგის პასუხსაც დაგიბრუნებდა ქვეშ. ხო. და სმაილებს არ გამოგიგზავნიდა, სიცილ სმაილებს. პასუხს კი არა, იცი რა არის? საერთოდ სმაილებს, სიცილის სმაილებს კი არა, ბლოკავ ხოლმე, პასუხსაც კი არ ვწერ, უწერ როცა ცუდს წერენ. კი. პასუხსაც არ უწერ, პირდაპირ ბლოკავ. კი და კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშს. საჯარო. ყველას თუ ესე პასუხი გავეცი, ყველა იმას რა ქვია, აი ხა ყველა უაზრო ადამიანს და უაზრო აზროვნების ადამიანს და იმას რა ქვია, ჰეითერს თუ ყველა ჰეითერს თუ პასუხი გავეცი, კი სადამ მაგ მაგათი ნერვები. ჯერ ეგ ერთი. მაგალითად, აი მე კაი წეღან ნინი კვირიკეს იმას უყურე. ვიღაცამ დასცინა მეორადი ფეხსაცმელები რო იყიდა. რა არის და ხო დასაცინი? არაფერი არ არის დღეს. დღესდღეობით დასაცინი. გიორგი გუშინ ახალი შორტი კი იყიდა კიდე. შორტი და მაისური მეტი ახალი. მაისური, ესეთი ბრეტელები. რა არის დასაცინი კი, მაგრამ ის არის რა ქვია მეორადებში. შევერ გავიგე? არავის არ უნდა. მეორადი ტვინები რო აქვთ მართლა ზოგს. არ უნდა დასცინო ადამიანს. ვის როგორ უნდა ისე იცვამს და ისე. რა აქვს მე გავიგე. იმის რა ქვია სუპერვარსკვლავები ყიდულობენ მეორადებში იმეებს რა ქვია. ტელევიზიის ხალხი. აი მაგალითად მე გამიგია მე იმისგან მომისმენია აი თიკა ბაცაციასგან. ბევრი კარგი რაღაცა მინახავს იმაში რა ქვია. ხავსო და შემიძენია კიდესო და არასოდეს არავის არ უნდა დავცინოთ. რა არის დასაცინი? შეიძლება ისეთი დასცინის გიორგი ადამიანს რომ მეორადი კი არა მეორადზე მეორადია. მესამედიაცვია კიდე. და არც აცვია ეგეთი. საერთოდ არც აცვია შეიძლება. მშვენიერი ახლა მე კომენტარებს არ უწერ არავის, არაფერს იმაშვები. კი, ვინცაც რაღაცას და ვის რაც ის კიდე მაგათი დასაცინი. ხო და ელემენტარული და არ შეიძლება ადამიანს ცუდად არ უნდა მიიღოთ. ადამიანო შეიძლება პირადად ყველა სახელს ჩვენ ვერ დავასახელეთ, შეიძლება ვიღაცაზე ახლა თქვენ ნამდვილად ცუდად არც გითქვია და არც გაგვივლია პირადად შენზე, რომ ძალიან გვიყვარხართ, გვეიმედებით და ცუდად არავისზე არაფერი არ გითქვია. ნამდვილად და ვინც სათქმელია და ვინც არ ახლა პირადად ვეღარავის ვეღარ დავასახელებთ, რომ აი მე ამაზე ვლაპარაკობ სახელს. ბევრები პრინციპში სახელი არც ეწერა ხალხნო. არც ეწერა. ხო და ჩემო კარგო სახელი არც ეწერა იმ ვიღაცა უნორმალურს. ამიშალა ნერვი. არავისზე ჩვენ გამომწერებზე ჩვენ თუ უღმართად არავინ მართლა შეურაცხყოფა არ მოგვაყენა და რაღაცა არ იმას 100 წელი არავის არ ცუდს არ და პირადად ახლა შენ დაწერაში ჩვენ ცუდი არაფერი არ გაგვიგია ნამდვილად და არც მას გვიქნია რომ პირადად შენ მე პირადად მე შემიძლია რომ კომენტარებიც გავთიშო, მაგრამ არ ვთიშავ. მე თქვენთვის არ ვთიშავ კომენტარებს. მე მინდა რომ კარგი კომენტარები და ადეკვატური კომენტარები იმას ქნა რა ქვია. მე შემიძლია რომ გავთიშო კომენტარები. კი და შეიძლება მაგან დაგიწერა ჯანსაღი ისაო? ის რა ქვია? იოგურტის ისა. არა. ის არის რა ქვია, სხვათა შორის მაგასაც ვცდი იმის იმას რა ქვია, ვცადოთ ერთი. ვცადოთ რა. მაიონეზიც ვიყიდოთ და ეგეც ვიყიდოთ, აბა ვცადოთ. ერთი იმითი გავაკეთოთ, ერთი იმითი. სხვათა შორის ვცადოთ იქნება ის უფრო კარგი იყოს. კი, რა. ზოგადად როგორც ვიცი, ის არის რა ქვია, ეგ ბერძნული იოგურტი ჯანსაღიაო, იძახია. კი, სხვათა ბერძნული იოგურტი მართლა ჯანსაღია. სხვათა შორის ბევრი ჭამს. ისინი ჭამენ რა ქვია. აი ვარსკვლავებიც ჭამენ. ისინი. კი. ცნობილი ადამიანები მაგ იმას. კი, არა. და მაგალითად ჩვენ ცუდი არასოდეს არავისზე ცუდს არ რჩევას, რომ მე მოგცემ. მაგასაც ვცდი ერთი მაინტერესებს, აბა ვცადო. ვიღებთ იმ რჩევას, იმას და ცუდი თუ გვინდა, დაგბლოკავდა. ცუდი თუ ცუდად მივიღებდი, დავბლოკავდი. დავბლოკავდი კომენტარს წავშლიდი საერთოდ და არც გავუშვებდი. კომენტარსაც კი არ დავუწერდი ქვეშ. კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში. რომ ცუდად მიიღე ჩვენი ნათქვამი და ნამდვილად მე თქვენზე ჩვენ არ გვითქვია და აი ბოდიშ გიხდით კიდევ ერთხელ. არა, არ შეიძლება. რა ვიცი. ყველას აი ცი რა არის ხალხნო, რა უნდა გითხრათ ჩემო თვილებო და ტკბილებო. ბევრები ხართ. ხო, ელემენტარული. ძალიან ბევრები ხართ და ყველა სახელს ვერ ვიმახსოვრებ და ზოგს კიდე ეს ისინი ძირითადად ეს ისინი რა ქვია, ჰეითერები რომ შემოდიან, სახელი არ უწერიათ ზედ. არც საკუთარი სახელიც ეწეროს გიორგი. ყველა სახელს ვერ დავიმახსოვრებთ ჩვენ ელემენტარული თუ არ დავსკრინეთ ან რაღაცა არ გავაკეთეთ, ხო, ელემენტარული კი. ახლა ვინც ხშირად წერს კომენტარებს და ვინც ხშირად შემოდის იმაში, რა ქვია, კომენტარში, იმას შეიძლება დრო და განმავლობაში დავიმახსოვროთ. დავიმახსოვროთ, ხო. ხო, უკვე დავიმახსოვროთ და რაღაცა. შეიძლება იმის სახელიც ვეღარ დავიმახსოვროთ, დაჟე ისეთი ის არის, რა ქვია, სკლეროზი მაქვს დაწყებული. და ამდენი ადამიანის სახელს ნამდვილად ვერ დავიმახსოვროთ და ვერც იმას ვქნით, რა ქვია. ხო, რა გამახსენდა, ერთი კითხვა იყო კიდე. ისინი რო გაქვ, აი ისინი რა ქვია. აი ეს ქანდაკებები. ხო. ის არის, რა ქვია. რად გინდაო და თიმუნ გამომიგზავნა. და სახელები იციო რა ქვიაო და კი, მაგ სამივეს. კი ვიცი სახელი ვიცი. ახლა თიმონ გამოგზავნა საჩუქრად ახლა აი ისა მაგი მევის ტაძარში ნამყოფი ვარო იმაში ინდოეთშიო. ნამყოფი ვარო და იმიტომ დაწერა. კი, სახელები ვიცი და რომელს რა დანიშნულება აქვს ეგეც ვიცი. კი და ელემენტარული სიტყვაზე თუ ასე ჩვენი ნათქვამი რომ ყველას გულზე მოხდეს და ვიზეც არ ვსაუბრობთ, ნამდვილად არ უნდა გაივლოთ ეგ უნებაში, რომ თქვენზე ჩვენ ცუდი რამე ვთქვათ და ცუდად მოიხსენიოთ ვინმე. და ის ტვინნაღძობი მართლა ტვინნაღძობი ხალხი მართლა ტვინნაღძობიათ. და ცუდად ტვინგათოშილი. აი, იცი როგორი არის, როგორები არიან? ტვინი აქვთ ნაღრძობი და უნდათ რომ ვიღაცა რაღაცით იმას აქნა რა. დააკნინო, ან აუშალონ ნერვები, მანამ არა უდგათ გვერდები. მეორადიში რა არის დასაკნინებელი? მეორადი ტანსაცმელი. მეორად ტანსაცმელში გამაგებინე რა არის ისა რა ქვია. დასაკნინებელი. ეგ თუ დაცინვა გონიათ მალადეც. ზოგს ის გონია დაცინვა სოფლელო გეძახის, ზოგს ეგ გონია. აიმე. ოღონდაც არა მართლა რა. მოდი გიორგი ცოტა ხანი დავაპაუზებ, გავალდები ცოტა გავწუმყავ და გამოვიდე. ხო, მალე გამოვდი არიკა, დაგაპაუზებთ ხალხო ცოტა ხანი. ჯერ კიდე დრო გვაქვს? კი კაცო, მალე მოყარ. შეგინდა გამოიარე ქუჩაში გარეთ. არ მინდა ვიქნები. მალე მოვალდე. მოვწურყავ და მოვალ. დაგემშვიდობებით კი არა, დაგაპაუზებთ ხალხო. რაღაცა ვქენი. მოთხოვე. როგორ ხართ კიდევ ერთხელ? კიდევ როგორ ხართ? მოვედით ხალხო. მოვედით. ყველაზე ვიყავი გასეირნებული. ხო. ცი ვიყავი მივირთვი. ეს რაღაც წამოვიდა, აქ გამოვყვა. იქით ვიყავი. კინოს იმას არ შვებოდი რა ქვია. რა კინო? და დავდა. მე რა ვიცი? მომაცი. არ ვიცი. გადიოდა? გადიოდა, ხო. რა მოხდა? ეგ გადიოდა ის ილმაზი დაიჭირეს. ვაიმე როგორ მაინტერესებს. საინტერესო მომენტი. აი ხალხო. და ფიქრეთი და ისიც გააყოლეს თან. ჰალილ იბრაჰიმი. მომეცი წყალი რა. მელე ჰალილ იბრაჰიმს რა ციხეში? გონი. რა არის ახლა? ის გლახა კაცია. ის პროკურორი რომ მოვიდა, ვითომ მწვრთნელი იყო მაგათი. ეგენი იცი რა არის დედი? მისია უნდა შეასრულონ რაღაცა და იმიტომ არ. ის გლახა კაცია. რა ჯანდაბის მისია აქვს? რა მისია აქვს ვერ გავიგე. მე არ ვიცი. საინტერესო კი არის და. ერთი კვირა კარგად დავალაგებ აქაობას და ერთი კვირა გავქუსრავთ. სადა? რაჭაში. ვაიმე როგორ მცხელა ხალხო ვერც არ მოიწევს. რაჭაში გიორგი გაგრილებს დილასაღამოს. არა დედა ჰუდი უნდა წავიღო დილასაღამოს იქ იცი. რაღაცა უნდა წავიღო ხო? შემოსაცმელი. აი ის ჰუდი და ის თეთრი ის რო გაქვს ნაცრისფრო ის სპორტული ჰუდიანი. ხო. ეგა და სპორტული. წავიღო ხო. ხო და შარვალიც. შარვალიც. ორი შარვალი. ხო. ორიც არის რა თქინა მეტი. ორი მინდა აბა რა თქმინდა მეტი. რა ვიცი რა მინდი იქნება რომ მე რო ჩავიწვა არ გავცვიდეთ, გაციებული არ ჩამოვიდე. დასვენები დასასვენებლიდან. დასვენებ. აუ რას ვივლი რა კაი. გაციებული არ ჩამოვიდე. თუ წავედი რა კაია. ვაიმე როგორ მინდა. წავიდეთ. უნდა წავიღო რაღაცა ჩასაცემი. არა მე წამოვიღე, ფიქრ რაღაცა. ხო, წამოვიღო, მაგრამ უნდა წავიდა. ჰა? ერთი შარვალი ხო მაქვს, ამ შარვალს წამოვიღე. აბა რა უნდა ქნა? მაგრამ შტატი ვერანაირად წავიღო არ ვიცი. ესა. ხო. რამენაირად ხელში. მანამდე საყიდლები მაქვს ბზე ვარ წასასვლელი. არ ვიცი რაღაცნაირად ან ზურგჩანთა უნდა მქონდეს ესეთ მე. ზურგჩანთაშიც არ ჩაგივე იგა. როგორ არ ჩამევა იმას მოხსნი და ამას ჩავდებ. მას მოხსნი. თავს. დავკეცავ და ვაიმე, საიდან შემოვიდა? დამღალა რა, ხალხო, აი, გეფიცები, აი, ერთი კვირაც რო სადმე წახვიდე. შენი! ერთი კვირაც რო სადმე წახვიდი და გავხდე, ხო? რა კაი იქნება ხარხნო, ვაიმე, სასიამოვნო იქნება, გახვალი. გზაში. გადასახებები გზაშიც ბევრია. გადავიღებთ ბევრ რამეს. გზაში როგორც გადავიღებთ, თან უნდა ამონტაჟო. დიო. თან უნდა დაამონტაჟო. გზაშივე. რა ვიცი მე ის არის რა ქვია. ის უნდა იყიდო ბევრი. ინტერნეტი უნდა ვიყიდო. ორივე ტელეფონში მინდა ინტერნეტი რო ვიყიდო. ხო. ორივე ნომერში. ხო, მერე. რა ვიცი მოკლე ვიდეოებს იქაც გადავიღებ. გზაში. გზაში მოკლე. აბა დიდები არა, დიდებს ვერ დადებ. მოკლე უნდა დადო, 1 საათიანს ვერ დადებ, დედი. არა, კაცო, 1 საათიანს ვერ დავდებ მობილური ინტერნეტით. არა, ვერ დადებ 1 საათიან, აი 40 წუთი. ასე, აი რაღაცა წუთები რა, უნდა დადო. რაღაც ვიდეოებს მე შევაგროვებ კიდეც და მე აქაც რომ ჩამოვალ, მე აქაც დავამონტაჟებ კაცო. ხო, აქაც დადებ კაცო. დავაგროვებ და ერთი რამოდენიმე ვიდეო იქაც ახლა მართლა სულ ვიდეოებს კი გადავიღებთ, მაგრამ აქედანაც ხო უნდა შემოგთავაზოთ რაღაცეები. ჰა? დაბრუნებაც. გადაბრუნებაც. იქ მინერალურ წყლებთან გადავიღებთ შავ წყალთან. იქა. წამოვიღებ. რასა? წყალს. წყალს წამოვიღებ. მჟავეს. წყარო არ მინდა იქ ჩვენც არ გვაქვს. ჩვეულებრივი წყალი არ მინდა იქ ჩვენც არ გვაქვს. მინერალური ჯობია. მინერალური მინდა. ჩვენ რაც არა გვაქვს ის გვინდა. რა კი? ვაი, ჰეითერებმა თუ გლახათვალით შემოხედეს ერთი არ აცდეს, რაც ჩემზე იფიქრეს. აი მე დავიხჩე კინაღამ ხალხო. ჩხილები უნდა გავიზარდოს ერთი სადამ წავალთ. ცოტა რომანტიკული ლამაზად წავისვა. აშინაც არ გაიგეთ. კიო ბებო ისე ამბობს წავალთ. წეღან ეს სიმღერას უცმედი აკვიატებული მაქვს ხალხო. აი გავიგუდე ხალხო. სანამ ვიდეოში მოვიდო. დილასაღამოს მაინც ღამე მაინც ნორმალურად მაინც დაიძინებს ადამიანი ერთი კვირა. ნასკები უნდა წავიღო. ქცივა. ნაწები. ჩუსტები. მანამდე საყიდლებზე ვარ წასასვლელი. არ ვიცი რა გზაში ბოტასით ვერ წავალ, რაღაცა უნდა ჩავიცვა. უფ, დამამტვრეს ბოტასები ფეხებს არ იქ ამდენი ხანი. იმედი აჩერებს კიდე სადმე. ჩუსტები წამოდი. რო შოც. იმედია სადმე აჩერებს. რო გავიმართოთ. გავიმართოთ გვერდებში. წელში გავშალოთ მუხლი. დავიხრუყოთ ის. გავშალოთ ბებერი ძვლები. წამლებიც გვინდა. არ ვიცი, მე ან ფანჯარათან უნდა დავჯდე, ან კი არ ფანჯარათან უნდა დავჯდე უეჭველი. შენ გვერდზე მე. ან კარებთან ახლოს რო კარები გავაღო. უცბად, რამე თუა, რამე თუ იყო. რა უნდა იყოს, გულისრევა. ცუდად რო ხვდები ხოლმე. ახლა შენ დახურული იქ არ არის. ვაიმე როგორ ცუდად ხვდები დახურულ სივრცეში ხალხო ვერ წარმოვიდგენთ. ფანჯარასთან ღია რო იქნება და არ ვიცი ფანჯარასთან უნდა დავჯდე ხო და. მირავი რო შემოგვივა, კაი იქნება. ოღონდ ტელეფონი არ უნდა გავყო გარეთ რო არ გადამივარდეს. არ გადამივარდეს არ დავრჩე ვიდეოების გარეშე. მოგირე შტატივის იმისი ის წამოიღე პატარა. რა პატარა გაქვს? შტატივი იქ რაღა თქინა, სად უნდა დადგე? შტატივი როგორ არ მინდა? აბა რო წავალ იმაზე რა ქვია, მდინარეზე რო ჩავალ იქ არ უნდა ვილაპარაკო. არ მინდა დავდგა. ის რანაირად დავდგა იქ? იმით ხელში დაიკავოთ, ეს უნდა ვილაპარაკოთ რა არის ამ ხელას ტრევა. მაგრამ იმ ხელა რო არ ვატარო ის იმას რა რო გითხრა. იმას ხო გასაშლელი ისე თქვებიც არის რომ დადგავ იმას. მაგრამ ის იმას რო თქვა ის რო არ ვატარო ამ ხელა. ხო. ამაზე პატარა შტატივები არ არის ნეტა. სულ პატარები რო არის. პატარები რო იყო ადრე. ის მეორე წამოიღე ის ფეხები რო ასე ესე რო ეშლება, ხო? აი ეგეც ის არის. მაგრამ სად ჩავდო? ჩანთაში, კაცო. სად ჩანთაში? რაღაცაში ჩავდეთ, კაცო, შენ ჩასადები თქვი თუ არა. ჩანთა მინდა ახალი მე. კამერა რო გიქნება მე კამერა სად უნდა ჩადო? კამერა ერთი ბიძო არის. კამერას მე თავისი ის აქვს ჩანთა. ის უნდა ვიყიდო რა ქვია. ზურგ ჩანთა. უეჭველი ზურგ ჩანთა მინდა. წელს რა ჭაში წავალთ, მომავალში კიდე სადმე წავალთ და ასე. გავალთ და გავალთ. მომავალში სად? რა ვიცი სად. სად გეზი? რამე ვნახავთ რა ვიცი მომავალში. რამე იქნება. სანამ წავალთ ეხლა ის არის გავისეინოთ იქით გადავიდეთ. ხო, მინდორში. რაღაცეები მინდა ვიყიდო რომ გადავიდეთ. მინდორში ბალახბულახში. რაღაცები გვინდა. ხო. გზაში სასუსრავები გვინდა გიორგი. წასაღებათაც ხო კი გვინდა. სნექები ესე. სნექები გვინდა წასაღებათაც კი ბატონო. ისინი რა ქვია. ჩიფსები და მსგავსი რაღაცეები. მარილიანი რასაც. ხო, მარილიანი, აბა ტკბილიათ მინდა. ხო, რასაც შეეხება. მარილიანი არ იმას იზავს რა ქვია. არ გააღებინებს. ხო. წამლები უნდა დალიო. უნდა წაიღო წამლები. ყველანაირი წამლები უნდა წაიღო. კი. ომეგა 3-ს ვიყიდი. ომეგა 3 კარგად ამხდის. დოლარენი, დეტრარექსი და ეგეთი რაღაცებიც უნდა იყიდო. ჩემი კბილის წამალი. ეგეც უნდა წავიღო, თორე რა ვიცი, შეიძლება ამტკივდეს. ან ჩემ კბილებს ხო ვერაფერს ვერ გაუგებ. აი მე დედას არაფერ აღარ მაცვია და გავიგულე. ხან როდის მომდენა ტკივება და ხან როდის. თავისებური კბილებია, თავისი ნებაზე მიდის ხო ჩემი კბილები ხალხო. ხან როდის მომდება ატკიება და ხან როდის. ყველა ეგრე არის აბა თავი. რომ გადაწყვეტს. მოდი ატკიდეო, ატკიდეო. უცნაური კბილები მაქვს ხალხო მე. მომონები კბილების ტკივილი. კბილის პასტა უნდა წავიღო კიდე, კბილის ჩოტკები უნდა წავიღო. ჩოტკი თქო, ჩოტკი კი არა, რა ჩოტკი რაღა ჯანდა აბა, ჩოტკი მაინც მე თქვა. ჯაგრისი. ჯაგრისი. ჩოტკი რაღა იყო. ჩოტკი მაინც მე. პასტები ორი წავიღო. ჰა? ორი ახლა. ხო, ერთი მინდა, რა თქმა უნდა ორი. მეც ხო მინდა. მაგრამ კბილის პასტას მე რა ვერ გამოვიყენებ. ნუ ის სხვანაირი კი არა შენც კიდე ისიც გამო შენც გამოგხეხავ კბილებს. კლავიანებიც უნდა წავიღოთ და შარო არის მართლა რო არ იმას ავქნა რა ქვია გაციებულები არ ჩამოვიდეთ. და მე გავიყინოთ. დასასვენებლად. ჰა? შარვარს წამოვიღებ. ისე დასასვენებლად რო წაყვარ და გაციებული ჩამოხვალ. ერთ თვილს წამოვიღებ და ნასკებს წამოვიღებ. ხო. ზედა მინდა ჰუდი რაღაცა. ან ჰუდი ან რა ვიცი რამე. ჰუდები წამოვიღებ და მეორეს სპორტულს. ხო. შარვალი მინდა ორი. შორტიკები. შორტი რა თქმა უნდა მეცმევა. ორი შორტი გიქნება. ორი სამი შორტი, რა თქინა მეტი. და ორი სამი ცადი მაისურიც. ნიფხავიც. ხო. არა, ორი სამი მაისური შენ არ გეყოფა. ორი სამი მაისური ნამდვილად მე არ მეყოფა, უფრო მეტი მინდა. მე არ მეყოფა ის არის რა ქვია. მაგალითად ცოტა დილით რო სადმე წავიდე, საღამოზეც რო წავიდე, საღამოზეც სხვა უნდა ჩავიცვა უეჭველი. სუნამოები არ დაგვავიწყდეს. მე სუნამოს გარე სათვალეები, რამდენიმე სათვალე უნდა წავიღო. ორი. ორი ან სამი. რა ამბავია სამი? ერთი ჩემი ისა რა ქვია, შავი სათვალე, ორი და ერთი კიდე ისა რა ქვია, ცისფერი. რომელსაც ყველაზე ხშირად ვიყენებ. ყველაზე ხშირად ვიყენებთ ცისფერ სათვალეს ხალხნო. არ ვიცი, ეგ გავიკვირე ამ ბოლო დროს. ოღონ არ უნდა მოიღოთ, დაგვრჩება ჩვენი ბედულად თავი ჩანთი. სატენები არ უნდა დამავიწყდეს. ჩანთაში უნდა ჩავიდეთ. მართლა. არ უნდა ამოვიღოთ, ისევ უნდა დავაბრუნოთ ჩანთაში ხოლმე რო ჩავდებ, თორე ჩემი შტერი თავის ამბავი დამრჩება იქ, ან სატენი დამრჩება, ან სათვალე. შტატივებიც არ დამრჩება, შეიძლება ისიც დამრჩეს, მე რა ვიცი. ჩემი თავის ამბავი რა ვიცი, მე შეიძლება დამავიწყდეს და სატენები შენი სატენები მე ჩემ ტელეფონზეც მიდის და. ხო და შეიძლება დამავიწყდეს და დაგვავიწყდეს და. მე ინტერნეტს ვერ ჩავთავ, მაგრამ ვინ რათი გამიზიარებ, გაზიარება. შენ რა ინტერნეტს ჩავთავ იქ? სად აქ ნომერი? და ვერც გამიზიარებ. ნომრით მე უნდა იყოს, ვერ გაგიზიარებ. გონი მოგვა. ერთი კვირა გავძლებული ინტერნეტის გარშე. ხანდახან მათხოვებ ტელეფონს რა უშო შენს. იმაში კი არ შევალ, Facebook-ში და იმებში აღარ არ შევალ, მაგრამ TikTok-ში და იმაში ვიქნები, რა ქვია. YouTube-ში. ჯობია. სხვათა შორის TikTok-შიც შემიძლია ვიდეოები, მოკლე ვიდეოები გადავიღო და დავდო. დადე კი. და მერე იმას ვიზავ, რა ქვია. სურათებს გადავიღებ, დავდებთ. ხო, შევკრიბავ და იმას ვიზავ. მერე რო ჩამოვალ, შევკრიბავ და ერთად იმასაც დავდებ. ხო, რა ვიცი, შემიძლია TikTok-ში შევინახო ვიდეოები. კი, TikTok-ისთვის ხო? Instagram-ისთვისაც მინდა კი? ხო. კი ბატონო. ფოტოები. ფოტოები ხო გადავიღებთ ფოტოებს, ისე ხო არ ვიქნებ. ფოტოებს გადავიღებ, რა თქმა უნდა. ეგ უეჭველია. ჩემ ტელეფონში შეიძლება ფოტოები. ვიდეოების გადაღებაც შეიძლება იქა და ის არა ხო შენახვა. შენახვა, ხო. შენახვა, ხო. ხო და მერე გადმოტანა, რა ფერი გადმოტანა. გადმოვიტან მერე, Bluetooth-ით გამოვიტან. ხო, მერე შეგიძლია. ხო, რო ჩამოვა. რა გაიქნება? აი გაიაზრე. გაიაზრე, სამი ტელეფონი მაქვს, iPhone-ი, ესა და ისა რა ქვია, დედა ჩემის ტელეფონი. კარგი აზრია, TikTok-ი, Instagram-ი და ისიც არის რა ქვია, Facebook-იც და. კარგი აზრი მაქვს. ჩემშიც აქვს Facebook-ი, ჩემსაც აქვს Instagram-ი და ის. ხო. ხო აქვს. ხო. კაი აზრია. მერე ის სხვათა შორის შემიძლია Telegram-ზეც შევინახო ისინი ვიდეოები. ხო. და იმას ავქნა. მერე რო ჩამოვალ აქაც აგიტვირთოთ. კი, ახლა კი გადავიღებთ ერთი კვირა რაღაცეებს კი. კი, რაღაცეებს გადავიღებ მოკლედ, მაგრამ. მოკლე შემოვართ და მერე ისედაც გადავიღებთ შენახვისთვის. შესანახ ვიდეოებს და იმეებს რა ქვია, შესანახ ვიდეოებს არ დადებს. არ დავდებ და მერე რო ჩამოვალ, მერე აგიტვირთავთ. ხო, და რაღაცას გავაკეთებ. არ ვიცი. ჯერ წავიდე და რაღაცას გავაკეთებ. ხო, ჯერჯერობით ზუსტად არ ვიცით. მაგრამ გვინდა, აუცილებლად გვინდა. ისე ვართ ატეხილები წავალ. კი, გვინდა წასვლა. გავცდე აქაურობას, გავცდეთ, გავიდეთ აქაურობას, გამარჯვება არსად წავა. დაგხვდება აქ ისევ. ჩავკეტავთ ამ კარებს, ფანჯრებს, იქაც და ძაღლი ჩვენ არ აყვავს როლი. ხო, ძაღლი არ აყვავს. არც კატა ყავს. ერთი 9 ქათამი ყავს თუ 10 და ისიც ჩემი ნათესავი შეინახა. ხო, დაიტოვებს. დაიტოვებს. შეინახავს ეს ცოტა ხანი აუშვა. ძაღლი არა და კატა არა მყავს, რომ ის არის აქვე იმაზე ვინერვულო და. ხო, რა. წყლებს დაუტოვებ, ბოჭკას ავსიარი ჩაუსვავს და. ერთი კვირა რა უშავს. გადავიღებთ რა ერთ კვირაში მოვაწყობთ. გადავიღე ერთი კვირა რა საკმარისია იმას გადასაღებად. როგორ არ არის რაც. სადმე წავალთ ტყეში. იმედი არ დავიკარგებით. ჯუნგლები არ გავხდებით. ო ო ო. ის არის რა ქვია, მაუგლის არ იყოს. არ დავიწყეთ ო. სადმე დათვით უნახეთ, იმასაც გადავიღებთ. იმასაც გადავიღეთ, მოვახვედრეთ კადრში. ვირებს, ჯორებს. ვირებს, ცხენებს, რა ვიცი, ჯორებს, რა ვიცი თუ რა ისა ზებრაც თუ შეგვხვდა, იმასაც გადავიღებთ, რა ვიცი შეიძლება ზებრაც არის. ყველაფერი ყავთ ხალხს და ხალხსაც მოვახვედრთ კადრში. გამოვლებს ხო რა უხობთ ახლა? ეხლა რა გავაკეთო? ნუ გამოილიან მაშინ. შეგიძლია გადავ. ხო, თუ არ უნდათ ნუ გაივლიან. ახლა რა გავაკეთო? გზაშიც მე თუ იმას ავქენი, რა ქვია, მე მაშ აღარ უნდა გადავიღო საერთოდ. ხო რა. მოდი რა. არავინ შეჭამთ. პირიქით პოპულარულები გახდებიან ხალხი. ის არის რა ქვია. ერთი ვიღაცა რო იყო გამარჯვებაში, რა გამარჯვება კი არ იყო, საიდან იყო, რა ვიცი მე. მე რა ვიცი საიდან იყო. ქოიდან იყო. ფოლადან იყო მგონი. ტო გადამიღე. გადამიღე. მე გადამიღეო. გადაგო. დიდი გადასაღები იყო. მე ხო მოვახვედრებდი პირდაპირ კადრში. რას იზავდა რომ გადავიღე მე ყოველი? რა ვიცი მე. რას იზავდა ვერ გავიგე. მოვიდოდა და მიიღებდა კიდეც. მტკიცებულება იყო. მიიღებდა კიდეც სადაც რაც საჭიროა. რასაც ეძებდა. არაფერს არ უიზამდი. პირდაპირ პატრონში დავრეკავდი. კი ბატონო, რასაც ეძებდა აიღებდა, იპოვიდა. კი, პატრონში დავრეკავდი პირდაპირ. აი ეგეთები ეძებენ და რასაც ეძებდა, იპოვიდა კიდეც. არ გავცემდი, არც მოვარტყამდი, არც არაფერი. პირდაპირ პატრონი. პირდაპირ პოლიცია, მე წავიდა. ჩაო ბამბინო. კარგად ბრთანდებოდა 5 წლით მერე. ამ ხელწერს დავწერი. კი ბატონო. და სუკირებდი. კომპენსაცია საერთოდაც. ხო. არა, უბრალოდ არ შეიძლება. იცი რა არის? მე თავი შევიკავე და ზოგს კიდე ჩემს ადგილას შეიძლება მიბრუნებულიყო და კარგად გემრიელად მიებეგვა. ხო უთხრეს იქ ბიჭებმა. ხო. ხის ციხარი კარგი. ამის ადგილას მოგიბრუნდებოდა ზოგი და გიტყავდა ერთი გემრიელადო და ღირსიც იქნებოდიო. ჩაეთარიე, ჩაეგდე ახლა მანქანაშიო და დაკოპეს მანქანა და წავიდა. წავიდნენ. ჩაეგდე ახლა მანქანაში დროზე არ მოვიშალო ნერვებიო. რას იმას აშვები რა ქვია, ეჯგიმები ამ ხალხს ვერ გავიგე. მართლაც წამოიჯგიმა ვერ გავიგე. არა. ჯგიმა ძვირად დაუჯდებოდა. თან მერე გინება რო დაიწყო. გინება რო დაიწყო, ხო. აი და უაზრო ხალხია ზოგი. ეძებდა და აჰა. ხალხნო ზოგი მართლა უაზრო არის. აი ეს პატარა ვიდეოები შეგვიძლია და მერე აკინძო აქ რო ჩამოვიდა. ხო, აქ რო ჩამოვალ აკინძო, ხო. დილით რო გამოხვალ გიორგი პირდაპირ ვიდეო უნდა ჩართო. ვიდეოს უნდა ჩართო. გადაიღო მთა. აი. ისა რა ქვია, მთები. და მილუჭდა აქ. რაზე? მთა გადაიღო, მთები, უფრო სწორად. მამლის ყივილი, დედლის კაკანი, ძროხის ბღავილი, ძაღლის ყეფა, ძროხის ბღავილი. ცხენის ისა რა ქვია, ყროყინი თუ რასაც აკეთებს. ხო. ყროყინი ის არის ძვირის. რასაც აკეთებენ, რაღაცას ხო აკეთებენ, რა ვიცი მე. ყროყინე. მართლა ვირო. ვაიმე, რა უნდა გითხრა? რა ჭაში ვართ ხალხო და ბავშვები და ის არის. ვიღაცას ვეუბნები. რაღაცა დაიწყო და შემართლა ვირო ეძახი სულა. შეჯდა ვირზე და აღარავინ ჩამოვიდა ადგილიდან და აპარასიც მიზანი. მდინარეში გავისეინეთ ფეხით ფეხშველა. მდინარეზე. კი ბატონო. შევტლაპუნდები წყალში. შევცურავთ. შევტლაპუნდები ახლა მთლიანად ვერ შევტლაპუნდები, მაგრამ გავყვებით და ბარემ ქუთაისში ჩავალთ და ბარემ ქუთაისშიც ჩავალთ და ქუთაისში და ფოთში ჩადის გონი ისა. ბოლოს კასპიის ზღვაში ჩადის გონი თუ არ ვცდები, თუ ფოთში. ფოთში ჩამოდის. ზღვას უერთდება. ბარემ იქაც გავიშრიალებთ ფოთში. თუ სადაც ჩადის, იქაც გავიშრიალოთ ბარემ და მერე უკან ამოვყვეთ და ამოვიდეთ. გამარჯვებამდე არ მოდის. გამარჯვებამდე არ მოდის არა. ლოჭინში ჩავიდეთ. ფულის გადახდა აღარ მოგვიწევს. ხო. მერე გამარჯვებამდე არ მოდის. 25 ლარი თუ ღის. 100 რაღაცა გზა წადი წამოდი საკმარისია ჩვენთვის. მე დამხალა საერთოდ. მაიმე დამხალა ამ ბუზმა. საიდან შემო? ვინ გამოგზავნა შეუპატრონო რა ვიღაცამ გამოგზავნა ნერვები აუშალეო. ნერვები და ნერვები, ნერვები და ნერვები გახეთქაზე მაქვს. ისა რა ქვია კუჭი რაღაცაზე. როდის დაი რაიმე მოკლავ ახლა ამას. გამოძრავდება ქუჩნაცლავი. ეხლა რა უნდა დალიოცი ქუჩნაც. დაიცა ხალხო რა უნდა გითხრათ. აი ის რო არის, არუნი რო არის, რა ქვია იქ? არუნ რა თხიო თუ რა. ხათრიო თუ რაღაცა. ხო, რაღაცა უარია. რა თქვა იცი, თუთის ფოთოლი. მერე? უნდა ჩაივით, უნდა გააკეთო ჩაი რა. დააყენო, მოადუგო რა. ხო. ფოთლები. ის უნდა დალიო? და თბილ-თბილი ჭამის მერე უნდა დალიო ეს. შებერილობას აღარ გამოიწვევს. არც გამოიწვევს, გიორგი და მალე ანელებს და გლუკოზაში აღარ მიდის. ხო. ერთი კვირა უნდა გავაკეთო ეგა. გლუკოზას აღარ ზად აღარ გადაიქცევა მერე და ხო და აი სისხლში აღარ მიდის სწრაფად და ის რა ქვია ქოლესტერინი და რა ქვია იმას. ალბათ ცხიმებსაც წვავს. წვავს, თავისთავად დაწვავს. კი. სხვათა შორის კაი იქნება, კაი აზრი იქნება, ეგ უნდა დალიო. 1 მე იცი რა, ერთი დალევა დავლიე გიორგი ერთხელ. ერთი დალევა. დავლიე და იცი როგორ შეგრძნება მქონდა. ჭამას ერთად აღარ მინდა. რა დალიე? აი ეგა. რა როგორ დალიე? ფოთლები იმას ვქენი გამოვკრიფე. რამოდენიმე. დავლიე მწვანე წფერი გავრეცხე ხო რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა გარეცხა აღარ არის. ხო, გასარეცხი ხარც რა ვიცი შეიძლება ზოგს არანორმალურს ეგონოს ისა რა ქვია. ხალხო თქვენზე არ მიიღოთ ეხლა. არა, თქვენზე არ მიიღოთ. არ მიიღოთ. კიდევ დიდი ბოდიში რომ არანორმალურები ბევრი ყავს. და ბოდიში კიდე აი გიორგი მოუხადე შულო ბოდიში. კიდევ ბოდიში ხო? ბოდიში რომ ვაიმე! რა ხელა მოვიტყი რა? ამის შალა ნერვები. იმ ხელა მოვიტყი რომ თაბრუ დამეხვა ხალხო. უიმე თაბრუ დამეხვა, დამეხვა. ვაიმე დამეხვა. ვაიმე. საფეთქელში ჩავიტყი ხალხო რამ ხელა, რამ წარეთ. ხალხო იცინეთ ახლა, იცინებ დასაწყი დამთავრებაზე. ვაიმე დედა. ვაიმე ისე მოვიტყი ყურები მიშხივის. რამ წარეთ მოვიტყი ხალხო, ტვინი შეყავა ხო არ მივიღე. ავცადოთ. უიმე. ამიშალა ნერვები რა, დამთხარა თვალები. შემოდიოდი. რაღაცა დიმუ აღარ შემოდის საზამთროს დაჭრაზე რა შეასაქმე. გვასწავლა უკვე. ალბათ ის გვასწავლა ხო. აი საზამთრო რანაირად უნდა დავჭრათ ვერ გავიგე. და კიდე ის ვერ გავიგე ქალივით დაჭრა რანაირია. ვაიმე ერთხელ შაშანი იყო ვიდეოში ძალიან ცალცალე ხო. ვაიმე შაშანი იყო თუ არა. თავიდან დაწყებული მქონდა, ახალი დაწყებული მქონდა. ძალიან უცანცარებ, ხო? საერთოდ გავაქციე, ქალი კი არ დამიბლოგია. ისე იმას ავქენი რა ქვია. გაწუია. ისეთი რაღაცეები ვთქვი, რომ საერთოდ გავაქციე ქალი. ქალი გავაქციე პირდაპირ, ხო ხედავთ, ქალი გავაქციე. რასაც ქვია გავაქციე. თავისი ფეხით წავიდა. ეხა ადამიანმა შეიგნო, რომ არ უნდა დაეწერა ეგეთი რაღაცა და წავიდა. მეორე თუ როგორ დაეწერა. ზრდილობიანი ადამიანი. ზრდილობიანი ადამიანი, კულტურული. ზოგს კიდე ვერ გააგებინებ ხისთავიანი ბირივით არის. რომ გაჯორდება ცხენჯორასავით, ვეღარ გაიყვან. მე ხალხო მართლა, ზოგი ჰეითერი კიდე რო გაჯორდება ცხენჯორასავით ვერ გაიყვან. ცხენია თუ ჯორია თუ ის არის რა ქვია, აკლები ვერ გაიგებ. ვერ გაიყვან. და ზოგი ფუს რო აყოლეს ბოლოში. რა სიფურთხელა ბაქლებივით ზოგი კაცო. მე ხალხო ხელი დამიბუშდა. მთელი ღამე ასე ვაქიქინებ და დღეც. ვენტილატორი გვაქვს ხოლმე ღამე ჩართული. გაცივდა. დილას მაცემინებ და დილას ცემინებით გავიღვიძე ხალხო. მთელი ღამე ვენტილატორი გვაქვს, რო არ ჩავთოთ გავიგუდებით გიორგი. ხო, რა ვქნათ? ზურგიც მტკიოდა. გინდა არ ჩავთავ მაგ. როგორ არა უნდა ჩართო? ვერ დაიძინებ. თორემ მე ვერ დავიძინებ ამაღამ. ვიცურავებ ოფლში. გავიგუდები. არ მინდა ოფლში ვისწავლო ცურვა. წყალში გინდა? ხო, წყალში მინდა. წყალში მინდა. ისეთი ლამაზი შორტი მაიგაიყიდა გიორგი. ისეთი კარგი შორტნი და შორტნი. შორტნი. შორტნი კი შორტნი კი არა შორტი. რა ჯანდაბა შორტნი, რანაირად ვლაპარაკობ ხალხნო რა არის? ტვინის შერყევა მივიღე მე მგონი. შორტნი. შორტნი. მაიკა, მაიკნი. შორტნი და მაიკნი. შორტი და მაისური. რა მაგრა შემოილაწუნა ხალხო. შემოვილაწუნება ნერვები ამის შალა ბუზმანა. ისე შემოვირთხი საფეთქელში რომ გული ლამის გული წამივიდა. თავდამესხა. თვალები ამიჭრილი და ისიც კი ვეღარ ხედავდი იმასაც. კამერას. ახლა რო ვიღაცას ეგრე შემოერტყა, ნაბრუს ხო გაუკეტებდი და. ეგრე რო ვიღაცა შემოერტყა, ხო? ისეც შემოვარტყავდი, რომ ვეღარ წადგებოდა ფეხზე. ხო, შენ რატო შემოიწყი შენთვის კიდე? რა მწარად შემოილაწუნე, მე გავიგონე შეიტყლაშან. იქაც გეგაიგეს ინტერნეტში. მე მგონი ხელი დავიტყე. ისიც შემოვიტყი და ვიცი. გაწიწლებული ხო არა ხარ მათ ჩვენ? ნუ გაციებული გაყმა გონი. აი არა გაცი. აი, უხურ გაგისივდა. გამისივდა, გონი ყმა გამისივდა. უი მე დედა რა გავქნა. გონი ყმა გასივდა ხალხო. ყმა გასივდა ხალხო, ისე შემოვიტყი მგონი. 57-ზე ვართ. თუ ვერ დავინახე რა ვიცი რა. 57 ცოტა ხანი და წავიდეთ. მე მე რა სასაცილოა. ატვირთე გიორგი მალე ვიდე. წუხალი შუაღამის მაღაზიაში უნდა წავიდე მე. ეხლა რო გავა. შუაღამის ატვირთა. აი მე რა სასაცილოა. ყლაპანს გაიგონებთ ალბათ მანდაც. აი ვინმეს რო ეგრე მართლა ეგრე შემოერთხა ხო? იმას ვიზავდი რა ქვია, ავდგებოდი და ისეთ შემოვცხებდი რომ ფეხზე ვეღარ ადგებოდა. ეგრე რო ჰეითერს შემოერტყა ხო? ჰეითერს რო შემოერტყა ეგრე. ისეც შემოვარტყავდი, საერთოდ საკუთარი სახელი, გვარი, წარმომავლობა, საერთოდ ისიც დავიწყდებოდა საიდან მოვიდა და რისთვის მოვიდა. მართლა ოღონდ მართლა. იმხარა შემოვიტყი რომ რა ვიცი მტკივა, მიხურს. ეს მიხურს. ისე მტკივა. მაგრამ გიზავდა. მე გამიბუჟდა ეს ადგილი. საფეთქელში შემოვიტყი, საფეთქელში მოხვდა, თავბრდა მეყვა და ისიც ვეღარ დავინახე, რა ქვია, კამერა, ვიდეო. ვიდეოში ჩემი თავი ვერ დავინახე. 1 საათი ვერ ხედავ ჩემ თავს. მე თქლაფანი გაადინეთ. აი იქაზის უყურე. სიკვდილი მაგას და მოსპობოსაც სიკვდილი. რაიმე საერთოდ არ უნდა თუ რო გაკრნენ ეს ბუზები? ნუ სიცხეში საუბედურო კიდე ბუზი არის კაცუროდი ასე. მეორეც არის. ორი ცალია. მე წავალ იქით და რაც გინდათ ის გიქნიათ მერე. წავედი ხალხო დაგემშვიდობებით, ახლა მომავლიდემდე 1 საათი არ გამიხდეს კიდე. აბა. გვიანი კი იკირთება. იტვირთება ერთი. გვიანი იტვირთება, ხო. წავედი. აბა ხედავ. მავალი ვიდეომდე ვინდლეომდე თქო კი ნაღამთი. კარგად იყავით, აბა ხედავ, ხო. ჯიგრად იყავით. კიდევ დიდი ბოდიში შენთვის არასწორად თუ მიიღე. ნამდვილად შენთვის არ გვითქვია ჩემო თბილო ადამიანო. გაიხარე, გამრავდი, გაბედნიერდით და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს. თითოეულ თქვენთაგანისთვის. წავედი ახლა მართლა დაგემშვიდობებით ხალხო მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. ათხის გამოწერა, ვისაც არ აგაქვთ გამოწერილი. აბა ჰე, წავედით ერთ საათზე. ამის შალა ნერვები. ბაი!